Christmas, I give you scrap up. Ეს ამ ვეჩ მომრგულება, ყურებლებო, დღეს მე განახებთ თუ რომელი იარაღია ყველაზე კარგი ჯეტია სან ანდრეასში. მოდით დავიწყოთ, მეგობრებო. ეხა ჩვენ ანუ თავიდან რომ გაჩნდებით აი აქედან, ნუ გელუკა ჩვენთან არის. და მოდით ეხლა განახებთ თუ ხშენი. აი ხა დაგირხა, მაგრამ არა, მოდით ჩავწეროთ აი ეს რომ უფრო მალე მივიდეთ. აჰა, წავიდეთ. და უფრო მალე მივიდეთ, რაც შეიძლება. მალე, რადგან გაჩვენოთ ამ იარაღის ძალა. Ну, რა თქმა უნდა, ეს იარაღი არ არის ახალი, შეიძლება თქვენ გეცნოთ, მაგრამ მაინც გაჩვენებთ, უნდა მივიდეთ კლუბში. დროზე წავიდეთ სანამ. სანამ ვიდეო გათიშულა, მაგრამ ვიდეოაც უთიანია, როგორც იცით. მეგობრებო, გადავიღებ ხოლმე, აი ძალიან შეიძლება, აი 30 წუთიანი, 50 წუთიანი, დაჟე 1 საათიანიც გადავიღო ხოლმე, ვისაც მოგესურვებათ, აი ასე აუცილებლად დამიწერეთ, მაგრამ ეს არ არის ადვილი, მეგობრებო, რადგან დაედიტებას ბევრი დრო უნდა, იმას ბევრი დრო უნდა, იმას და რავი, ძალიან მიჭირს ხოლმე გაკეთება დაედიტების და რა დამიწერეთ კომენტარებში თუ გინდათ დიდი ვიდეოს გადაღება, ვლოგიც, რავი, აი მეგობრებო, ეს არის ჩვენი იარაღი, აი ეს როგორც გამოიყურება, ხედავთ და მოდით ახლა ჩავწერთ ყურების გამოვლენს, რო არ გამოგვივლიოს. აჰა, ჩავწერე და აი ახლა ჩავხტეთ აქედან. აუ, როგორც არ მოყვდე რა, გაფიცებ არ მოყვდე. აქ დავხვდეთ, კარგია. და აქედან ჩავხვდეთ აი აქ. ჩვენ სან ანდრეასი და აი უყურეთ, მეგობრებო, თუ ახლა მიხვალთ მანქანასთან, რაი რას უშვება, ვერ წარმოიდგენთ. ნახეთ. აი ეგრევე ააფეთქა. ეგრევე. და აი გაარტყავს თუ არა ეგრევე წევს რა იქით. წევს, აი ნახეთ, ბაღაჯები კი აუწიეთ. ეხა პოლიციაც გამოგვეკიდა. ეხა პოლიციას ვაფეთქებთ. ჩემი თვით ყოში ჩხუბობთ. ჩხუბობს, არ შეიმჩნიოთ. აი მეგობრებო, როგორია ჩვენი აი ესეთი სან ანდრეასის პისტოლი. პისტოლს არ დავარქმევდი, ამას დავარქმევდი. ვინჩესტერსთან ამე და სამშიც გამოიყენებთ ხოლმე, თუ თამაშობთ სამს, აუცილებლად გამოიყენებთ ხოლმე სამშიც. თქვენ მოწინააღმდეგე რო მოვა და გეტყვით, აბა ჩვენ ეშენი ყველაზე დიდი იარაღი ან მაგარი იარაღიო, თქვენ მიხვალთ აი აქ მიხვალთ. უბრალოდ აი აქედან ახტებით, რაც არ უნდა მოხდეს. და აი აქ არის ეს თოფი. და ეგრევე დაუშვით თქვენს მოწინააღმდეგეს, თუ იქნება, რა თქმა უნდა. თუ იქნება სერვერზე, რა თქმა უნდა. რავი, არ ვიცი მე იქნება თუ არა თქვენ სერვერზე, მაგრამ ჩემ სერვერზე ზოგჯერ არის ხოლმე და ზოგჯერ არა. ამიტომ მოკლედ ამით დავასრულებ ვიდეოს და დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო. ვისაც მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გაუზიარეთ მეგობრებს. ჩვენ კი შევხვდებით მომავალე ვიდეოში და აბა ჰე და აბა ჰო. მაინც გმადლობთ 49 ან 50 გამომწერისთვის და როგორც ხედავთ უკვე 50 გამომწერზე ავდივარ და ვაკეთებ ტანკიონში აი ესეთ რაღაცას. Ну, არ ვიტყვი, ჯერ დამიწერეთ თქვენი სახელი და აბა ჰე, აბა ჰო. კარგად.